42 სამარშრუტო ხაზი მგზავრთა ნაკადით მომსახურებას ვერ უზრუნველყოფს იმის გამო, რომ მგზავრების რაოდენობა დიდია, ხაზზე მომუშავე სამარშრუტო ტაქსების რაოდენობა კი მცირე, თითქმის ყოველთვის ხალხს ფეხზე მდგომი მგზავრობა უწევს. ხშირია შემთხვევები, როცა სიმჭიდროვის გამო მძღოლი მგზავრს ვერ ემსახურება და ქუჩაში ტოვებს. ჯავახიშვილის ქუჩას გარდა 42 ნომერი სამარშრუტო ხაზისა 8 ნომერი მუნიციპალური ავტობუსიც ემსახურება, თუმცა იგი ძირითადად ნახევრად ცარიელი მოძრაობს. მიზეზად მგზავრები ავტობუსების გადაადგილებას შორის დიდ ინტერვალს ასახელებენ, რის გამოც სამარშრუტო ტაქსებს ირჩევენ. რა პასუხი აქვთ ბათუმის მერიაში პრობლემასთან დაკავშირებით, ნახეთ დღის მთავარ გამოშვებაში. საჭირო ავტობუსი მის მარშრუტი გამალდება. არ გამიჩერა ეჩქარებას, აჩქარო საქმემა და არ გააჩერა მარშრუტკა. ხალხი მრავალი ბევრია და გაჭირებით მიდის ბავშვები, მოქალაქეები ყველა. და კარგი იქნება თუ დავატებით, იქნება რაღაცა და ყველასთვის მისაწვდომი იქნება. მე მგონია ჯავახიშვილზე მეტია და დატვირთვა და ლერმონტოვის ქუჩაზეც არიან მუშაობს ხალხი. ძალიან გადატვირთული გაუსაძლესი პირობებია. აი ისეთი პირობებია, რომ ფეხს დადგომაც შესაძლებელია. სულ ეს საყვედურები გვაქვს სათავეში. ავტობუსიც კი მსახურებად ამ ქუჩის მაცხოვრებლებს ხაზი და თითქოს ახლა ცალიელი დადის. რატო იმიტომ რომ ძალიან გვიან დადის. დიდი შუალედია და სამსახურში გაგვიანდება და დრო არ არის ფაქტიურად.